Ciao amici, მოგესალმებით, მეგობრებო. Დღეს ვაგრძელებთ საუბარს წინდებულების შესახებ. წინა ლექციაზე ჩვენ განვიხილეთ ა, იმ, დი და და წინდებულები. დღეს კი უნდა ვისაუბროთ დანარჩენ მათგანზე. Მინდა შეგახსენოთ, რომ წინდებულების თემა საკმაოდ რთულია უცხო ენაში, ამიტომ მოდით შევეცადოთ, რომ არ დავიზეპიროთ ეს ყველაფერი, უბრალოდ კარგად გავიაზროთ. Და შემდეგ პრაქტიკაში ეს ყველაფერი კარგად დაგვამახსოვრდება და უკვე თავისუფლად შევძლებთ გამოვიყენოთ ეს წინდებულები ამა თუ იმ წინადადებაში. Კარგი, დავიწყოთ კონ წინდებულით, რომელსაც ქართულად შეესავება თანდებული თან. Ან თან ვიღაცასთან ერთად, თქვათ რა, ან მიდიხარ, ან აკეთებ, ან ასე შემდეგ. Აი მაგალითად, იერისონო ან დატალ ჩინება კონ მარია. Gushin ვიყავი კინოში მარიასთან ერთად. Აი რადგან მარიასთან ერთად ვიყავი, ამიტომ მარიას წინ უნდა დავსვა კონ წინდებული, კონ მარია. Მეორე, მახასიათებელი მიწერი. Აქ ეს რას ნიშნავს? Რაიმე საგნის მახასიათებელი, როცა მინდა თქვა, იმ მახასიათებლის წინ უნდა ვიხმარო კონ წინდებული. Აი მაგალითად, per me un cornetto con la marmellata. Ჩემთვის, per me, ჩემთვის un cornetto croissant-ი ჯემით. ნახეთ, კრუასანის მახასიათებელი ამწუთავს ჯემი, ამიტომ ჯემის წინ უნდა დავსვა კონ წინდებული, კონ ლა მარმელადა. Რა თქმა უნდა, ჩვენ როდესაც განვიხილეთ დი წინდებული, იქ ვთქვით, რომ დის წინდებულს ვიყენებთ მაშინ, როდესაც რაიმე საგანი რისგან არის დამზადებული, ანუ მასალის აღსანიშნავად ვიყენებდით, მასალის წინ ვიყენებდით დი წინდებულს. Აქ ეს საგანი თქვათ, ეს ჩვენი კრუასანი ჯემით კი არ არის დამზადებული, უბრალოდ ახასიათებს ამ კრუასანს, რომ ჯემიანია ეს კრუასანი, ჯემთან ერთად არის. ამიტომ როცა ასეთნაირად საუბრობთ, ამ შემთხვევაში მჭირდება კონ წინდებული და არა დი წინდებული. აი მეორე მაგალითი, mi piacciono le scarpe con i tacchi alti. Მე მომწონს, mi piacciono le scarpe ფეხსაცმელები con i tacchi alti, მაღალი ქუსლებით. ანუ ამ ფეხსაცმელს ახასიათებს ეს, მახასიათებელია მისი მაღალი ქუსლები და ამიტომ მათ წინ უნდა ჩასდეს კონ წინდებული. ქართულად ეს ასე ითქმება, მაღალქუსლიანი ფეხსაცმელები, ანუ ქუსლიანი ფეხსაცმელები. Ну, იტალიურად აი ამ მაღალი ქუსლების წინ უნდა ჩაჯდეს სწორედ კონ წინდებული. Მესამე, აი მიწერია ინსტრუმენტი. Რას ნიშნავს ეს? როდესაც რაღაცა მოქმედება, რაიმე ინსტრუმენტით ხდება, ანუ აი როგორ ხდება. Მაინც და მაინც ის ინსტრუმენტი არ იგულისხმება, ხო? აი მაგალითად, pagare con la carta di credito. ანუ გადახდა საკრედიტო ბარათით. ამ შემთხვევაში საკრედიტო ბარათი ინსტრუმენტია, რითაც ვახორციელებ გადახდას, ხო? სწორია, ამიტომ ამ საკრედიტო ბარათის წინ უნდა დავსვა კონ წინდებული, con la carta di credito. Ან მაგალითად, ანდიამო კონ ლა მაკინა. მივდივარ მანქანით, ითი მივდივარ. მანქანით მივდივარ, ამიტომ აქაც კონ წინდებული მჭირდება. ახლა ვნახოთ სუ წინდებული. სუ წინდებულს ქართულად შეესაბამება ზე თანდებული და მაგალითად, in libro e sul tavolo. წიგნი მაგიდაზეა. წიგნი არის მაგიდაზე. რადგან მაგიდაზე, ამიტომ მაგიდის წინ უნდა დავსვა სწორედ სუ წინდებული. ამ შემთხვევაში სულ დავოლო, იმიტომ რომ ეს არტიკლთან შერწყმული ფორმაა სუ წინდებულის. ამაზე ცოტა მოგვიანებით ვიტყვით. მაგალითად, ლაერეო ვოლა სუ რომა, თვითფრინავი მიფრინავს რომის თავზე. ესე იგი რომზე, ამიტომ რომის წინ უნდა ჩავსვა სუ წინდებული. მეორე გამოყენება ის შესახეთ მიწერი, ეს ნიშნავს, რომ შესაძაც რაღაცის შესახებ არის რამე. მაგალითად, un libro sulla grammatica italiana. ანუ წიგნი იტალიური გრამატიკის შესახებ. ამ შემთხვევაში ვიყენებ სწორედ სუ არტიკლს. თუმცა ეს იგივე შემიძლია გამოთქვა დი წინდებულის დახმარებით, მაგალითად, un libro di storia. ისტორიის წიგნი. ისტორიის შესახებ წიგნი. აქ მინდა ერთ ნიუანს მიაქციოთ ყურადღება. როდესაც ვიყენებ ზნარ პარლარეს, ანუ საუბარს, იქ ვერ გამოვიყენებ სუ წინდებულს, იქ აუცილებლად უნდა გამოვიყენო დი წინდებული. აი მაგალითად, ოჯი პარლამო დი კუჩინა. დღეს საუბრობთ სამზარეულოზე, სამზარეულოს შესახებ, ხო? აქ რადგან პარლამო გვაქვს, აქ სულს ვერ გამოვიყენებ, უნდა გამოვიყენო დი წინდებული. მესამე, როდესაც მაქვს მიახლოებითი მნიშვნელობის აღსანიშნავად ვიყენებ ამ სუ წინდებულს, მაგალითად, costa sui 10 euro.
და ღირს დაახლოებით 10 ევრო. ანუ თუ ამ აი 10-იანის წინ სულ ჩაჯდა სუი, მაშინ საუბარია რომ მიახლოებით მნიშვნელობაზე გვაქვს საუბარი, ესე იგი კოსტა სუი 10 ევრო. ეხო ნახოთ რა ხდება პერ წინდებულის შემთხვევაში, რომელსაც ქართულად შეესაბამება თანდებული თვის. მაგალითად, questo regalo è per te. ეს საჩუქარი შენთვის არის. Ანუ აი შენთვის რადგან არის შენს წინ ჩაჯდება სწორედ ეს წინდებული პე. მეორე გამოყენება, როდესაც ხანძლიობაზე საუბარია, ან დროის შუალედზე, აი მაგალითად, ho lavorato a Berlino per 2 anni. Ho lavorato, გაიხსენეთ, passato prossimo, წარსული ფორმა, ვმუშაობდი ბერლინში 2 წლის მანძილზე, 2 წლის განმავლობაში. იგივე შინაარსის წინადადება არის ეს, io lavoro a Berlino da 2 anni. Ანუ მუშაობ ბერლინში, ну, თითქოს უკვე 2 წელია, ხო? აქ მიაქციეთ ერთ ნიუანსს, ყურადღება, რომ როდესაც ზნა წარსულშია, ვიყენებ პერწინდებულს, მაგრამ დაწინდებულთან ვიყენებ ახლანდელ დროში ზნას. ანუ ო ლავორატოსთან პერ, იო ლავორო დას. შემდეგ ზნა პარტირესთან გამოიყენება პერწინდებული, მაგალითად, დომანი პარტოპერ ვარშავია, ხვალ მიემგზავრები ვარშავაში, ანუ პარტირესთან ყოველთვის ვიყენებ პერწინდებულს. რაღაც ფრაზებში ვიყენებ, მაგალითად, apri la porta per cortesia, apri la porta per favor, apri გაღებას ნიშნავს, აპრილე გაღებას ნიშნავს, გააღეთ კარი, la porta, კარია, თუ შეიძლება გეთავა. Თავაზიანი ფორმა, ხო, per cortesia, per favor. Ან შემდეგ აი per esempio, მაგალითად, per sbaglio, შეცდომით. გამოთქმებში გამოიყენება ეს წინდებული. Და დაგვრჩათ რა ფრა წინდებული, რომელსაც ქართულად შეესაბამება შორის, სიტყვა შორის. Მაგალითად, ესა თუ ის შენობა არის ამ ორ შენობას შორის. აი გვიწერია ეს მაგალითი, la chiesa e fra il museo e il teatro. ეკლესია არის მუზეუმსა და თეატრს შორის. ქართულად ბოლოში გვაქვს ეგ სიტყვა, მაგრამ იტალიურში წინ მიდის. აი ამ ორ შენობას შორის, ამ ორი შენობის წინ უნდა ჩავსვას სწორედ ეს წინდებული. ამ შემთხვევაში ფრა წინდებული გვაქვს. როდის ვიყენეთ ფრა და ტრა წინდებულს, ეს აბსოლუტურად დამოკიდებულია მოსაუბრის გემოვნებაზე, რომელს გამოიყენებს, თუმცა აქაც არის პატარა ნიუანსი. Da es nuansi zhgharadoba sheekheba, magalitad tu minda vtkva zmebs shoris, zmebi kho fratelia, ik fra fratelis ar gamoviqeneb, ragats ar zhgers kargat, de gamoviqeneb tra fratelis, kho? Magalitad ayak maknaqet, fra treseti mane, samkvirashi, treseti mane. Kho shemezlo metkva tra treseti mane, magram ragats ar zhgers kargat da amiton viqeneb fra stresna ტრას ნახოთ და მეკნება ფრატრესეთი მან. ხო, მეორე შემთხვევა არის, როცა დროსთან დამოკიდებულებაში, რამდენიმე ხანში რომ მინდა ვთქვა, ვიყენებ სწორედ ან ტრა ან ფრა წინდებულს, მაგალითად, tra due ore sono da te, ორ საათში შენთან მიქნები, tra due ore, ორ საათში. მაგალითად, tra poco, ან fra poco, მალეს ნიშნავს ორივე. ნუ ეს გამიხილოთ უკვე ფრატრესეთი მან, სამკვირაში. აი სადაც ჩვენი წინდებულები აქ მაქვს ცხრილი, სადაც მოცემული მაქვს სუ წინდებულის შერწყმა განსაზღვრულ არტიკლებთან, როგორც ხედავთ, სუ არ იცვლება ყველგან სუ გვაქვს და იგივე წესი დემატება ეს ჩვენი განსაზღვრული არტიკლები, როგორც წინა მესადინეობებზე აღნიშნე და გვექნება სულ, სულო, სულ, სულა, სუი, სული, სულე. მინდა გითხრათ, რომ კონწინდებული და პერწინდებული ზოგჯერ ძალიან იშვიათად ხდება არტიკლებთან შერწყმული ფორმით, აქ არ მიწერია ეს ფორმები, იმიტომ რომ როგორც წესი მაინც ცალსალკე ხდებიან ისინი, ან მაგალითად კონ ლა მარმელადა, ეს ცალსალკეა, კონ და ლაც ცალკეა. ამიტომ ესე იგი არტიკლებთან შერწყმული ფორმით ხდება ძირითადად ა, ინ, დი, და და სუ წინდებულები. დანარჩენები ცალსალკე იწერება. აი ამით ჩვენ დავასრულეთ იტალიური წინდებულების შესახებ გაკვეთილები. იმედია სასარგებლოა თქვენთვის. კიდევ ერთხელ გიმეორებთ, რომ არავითარ შემთხვევაში არ ეცადოთ ამის დაზეპირებას, უბრალოდ გავიაზროთ ძალიან კარგად. კარგით, მომავალ შეხვედრამდე, არივედერჩი.